გამარჯობა ნია, როგორ ხარ ჩემო პატარა პრინცესა? მე მივიღე შენი წერილი და გულდასებით წავიკითხე შენი სურვილები. ვეცადე ყველაფერი შემესრულებინა და გამეხარებინე. გავიგე რომ ძალიან გიყვარს სკოლა და სწავლა. მათემატიკა და ინგლისური შენი საყვარელი საგნებია, არა? აი ეს ზუსტად ძალიან მშვენიერია. გავიგე რომ ტანვარჯიშში და ქართულ ცეკვაში ნამდვილი ვარსკვლავი ხარ. სულაც მშვენივრად გამოგდის, ხომ ასეა? ტიკტოკების გადაღება ძალიან გიყვარს, არა? დარწმუნებული ვარ, შენი ვიდეოები ყველას ხალისს უმატებს. ოჰ, და გავიგე წვნიანები არ გიყვარს, ხო? ვიცი ცუდი გემო აქვს, მაგრამ წვნიანების ჭამა აუცილებელია და დამპიდი რომ დედას აუცილებლად დაუჩერებ. მე კი ახალ წელზე საჩუქრებს დაგიხვედრებ. ნიაკო, სადღაც მაქვს შენი ფოტო შემონახული. აჰა, სად არის ნიას ფოტო? აი ვიპოვე. ნია, მინდა გითხრა რომ ულამაზესი ხარ, მით უმეტეს ეს ლამაზი კაბა გიხდება. შენ ისეთი ლამაზი თვალები, თმები და ღიმილი გაქვს, რომ ნამდვილი პატარა პრინცესა ხარ. ნიაკო, კიდევ ერთხელ გილოცავ ახალ წელს და გისურვებ, რომ ეს ახალი წელი იყოს შენთვის ყველაზე წარმატებული. კარგი აბა გავიქეცი მე, ელფები მეძახიან. ნახვამდის!